მოგესალმებით, მე ახლა წავიკითხო ფსიქოანალიზის შესახებ საინტერესო ცნობებს. აქამდე წავიკითხე თუ რა არის ფსიქოანალიზი, ხოლო ეხლა დეტალურად წავიკითხავ ფსიქოანალიზის შესახებ. თანამ დავიწყებდე წაკითხვას, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოკლონ, შეგიძლია ჩემი არხი გამოიწეროთ. ფსიქოანალიზის თეორია პიროვნების პირველი თეორიაა. ფროიდისთვის ადამიანი და პიროვნება ერთი და იგივეა. ფსიქოლოგია მარტო ადამიანს აქვს. ფროიდი ევოლუციური თეორიის მომხრეა. ნაშრომში ტოტემი და ტაბუ განიხილავს ორ და არსებებს, რომლებიც არც მაიმუნები არიან და ჯერ არც პიროვნებები, ცხოვრობენ ჯოგებად ჯგუფებად. ჰყავთ უფროსი მამრი და მის გარდა არც ერთ წევრს არ აქვს საპირისპირო სქესთან სექსუალური ურთიერთობის დამყარების უფლება. ბიჭები იწყებენ ამბოხს მამის წინააღმდეგ და კლავენ მას და ძალიან ნანობენ ამას. ორ დაარსებები იწყებენ შეთანხმებას სექსუალური კავშირების გადანაწილებასა და ნადავლზე. აქ ეყრება საფუძველი პირველ საზოგადოებრივ კანონებს, იკრძალება ინცესტი და მამისადმი აგრესია. ეს ისეთი აკრძალვებია, რომლების ცნობიერებაში გაჩინაც კი დაუშვებელია, ტაბუირებულია. საზოგადოების და პიროვნების ჩამოყალიბება პარალელური პროცესებია. ფროიდის მიხედვით, პირველი ცოდვა მამის მკვლელობაა. რელიგიის წარმოშობა ამ ცოდვის მონანიებას უკავშირდება. ღმერთის ხატი ეფუძნება ფილოგენტურ ზაობასა და ონტოგენეტურად ფორმირებულ მამის ხატს არაცნობიერში. დედამიწაზე არსებულ რელიგიათა უმრავლესობაში ღმერთი მამორობითია და მას მრავლად აქვს ისეთი მახასიათებლები, როგორცაც ბავშვი განიცდის მამის მიმართ: ძლიერება, სამართლიანობა, ყოვლისმცოდნეობა, შიში, ან და მისი იმედი და ასე შემდეგ. ბავშვი რომ პიროვნებად ჩამოყალიბდეს, ონტოგენეზში უნდა გაიაროს ფილოგენეზის მსგავსი საფეხურები. 5 წლის შემდეგ ხდება იმის დახვეწა, რაც 5 წლამდე ჩამოყალიბდა. ბავშვი დაბადებისას იგის მდგომარეობაშია. იგი არის მთლიანად არაცნობიერი, ბნელი. მისის ლოგიკური აზროვნება უცხოა და არსებობს მხოლოდ აწმყო. აქვს სურვილები, რომელთა დაკმაყოფილებასაც მიერთვის. მისი მოქმედების პრინციპი არის სიამოვნების პრინციპი, რომელსაც თუ რეალობაში ვერ მიაღწევს, ახორციელებს შემდეგ მექანიზმებს: ჰალუცინაციები და რეფლექსური განტვირთვა. მისი დაკმაყოფილებაც ვერ ხერხდება გარკვეული სახით, ილექება და ვითარდება კომპლექსები. მე, მოქმედების პრინციპი რეალობის პრინციპია. იგის მოთხოვნება, რომ დაკმაყოფილდეს რეალობაში, უნდა გავიდეს ჰალუცინაციებით, არ ხერხდება მოთხოვნილებების დაკმაყოფილება. რეალობაში გასვლიდან იწყება მეს ჩამოყალიბება. მე არის იგის განვითარების გარკვეული საფეხური. მე მგარკვეულ წილად უნდა დააკმაყოფილოს იგის მოთხოვნილებები, თან ისე რომ რეალობა უნდა გაითვალისწინოს. რეალობა უქმნის ბარიერებს. მექანიზმი, რითაც მე თავისი მოქმედების პრინციპს ახორციელებს, არის ფსიქიკური პროცესები. მათი საშუალებით ხდება სინამდვილესთან ურთიერთობის დამყარება. ფროიდისათვის პირველადი ფსიქიკური არის იგი, მეორადი მე. მემ უნდა მოატყუოს იგი, რომ დასტყუოს ენერგია. იგის არ შეუძლია ერთმანეთისაგან გაარჩიოს აღქმის ხატი, ჰალუცინაციის ხატისაგან. იგის აღქმის ხატი მოქმედებაში მოჰყავს, აღქმა ბოლომდე ობიექტური არ არის. მეს პარალელურად ყალიბდება ზემე, ანუ სუპერეგო. ზემე არის ის, რასაც ჩვენ მორალს უწოდებთ და ის მორალური პრინციპებით მოქმედებს. მისი მექანიზმი მეზე სინდისისა და სიამაყის გრძნობებით მანიპულირებს. მორალის ჩამოყალიბება მშობლებთან იდენტიფიკაციის გზით ხდება. ეგო ორი ბატონის მსახურია. იგის და ზემეს, მას მესამე ბატონი ჰყავს, რეალობა. იდი ლათინური სიტყვაა და ნიშნავს იგის მას ეწოდა იგი, რადგან ის ყველაზე უფრო მეტადაა განსხვავებული იმისგან, რაც მეს უწოდებთ. იგი ფლობს ისეთ ენერგიათა ფორმებს, რომლებიც კრიტიკულ ვითარებაში არ ემორჩილებიან მეს: შფოთვა, შიში, აგზნება და ასე შემდეგ. იგი არის ინსტინქტთა საბადო. იგი მთლიანად არაცნობიერია და ვინაიდან ვერ არჩევს გარე ობიექტთა მნიშვნელობას, მას გააჩნია ამორალური ზემეს საწინააღმდეგო სურვილების წარმოშობის ძალა, აგრესიული და სექსუალური იმპულსები. ყოველივე ეს ვლინდება სიზმრებსა და მცდარ ქმედებებში. იგისთვის არ არსებობს არანაირი ლოგიკა ან შეზღუდვა. ის მოქმედებს სიამოვნება უსიამოვნების გარჩევის პრინციპით და შესაბამისად, მისთვის მოქმედების ერთადერთი საშუალება არსებობს ესა: განტვირთვა ან განგაშის განცდების გაგზავნა მესთან, რათა უსიამოვნებას განერიდოს. ეგო ლათინური სიტყვაა და ნიშნავს მეს. მე არის ფსიქიკური სტრუქტურა, რომელიც ყველაზე ცნობიერია და შესაბამისად იგი არის პასუხისმგებელი გადაწყვეტილების მიღებაზე. მე ისწრაფვის იგის სურვილების დაკმაყოფილებისკენ, გარემოში ქცევის საშუალებით. ასე რომ მასში გათვალისწინებული იყოს ზემეს მიერ წაყენებული მოთხოვნა აკრძალვებიც. მე რეალობაზე დაყრდნობით მოქმედებს და მისი უდესი ნაწილი ცნობიერია. მეს იდეალური ფუნქციონირებისათვის აუცილებელია იგის მიერ წაყენებული მოთხოვნების დროში გადავადება, მანამდე სანამ მიზანშეწრულნი ქცევით მოთხოვნების დაკმაყოფილებისთვის სათანადო სიტუაცია არ შეიქმნება, რაც თავისთავად გულისხმობს გარემოში ზემეს აკრძალვის გათვალისწინებას.
სუპერეგო არის ეგოს განვითარების საფეხური. ის ყალიბდება სოციალიზაციის შედეგად, ევოლუციის გზით. მისი არსია სხვა სუბიექტთა ინტერესების გათვალისწინება ქცევაში, რათა სოციალურ ჯგუფში კონფლიქტი არ მოხდეს. ზემე გულისხმობს კულტურულ ნორმებსა და ღირებულებებს. ის არის ეგრეთ წოდებული მორალი და სინდისი. მას აქვს ემოციათა გარკვეული ფორმების დომინირების ძალა, სირცხვილის შიში, ან და დანაშაულის შეგრძნება და ასე შემდეგ. ზემეში გამოიყოფა ორი ქვე სისტემა. ესენია: ეგო იდეალი და სინდისიერი სტრუქტურა. ეგო იდეალი ყალიბდება წახალისების შედეგად, ხოლო სინდისიერი სისტემა დაზის შედეგად. ზემე დასრულებულად მიიჩნევა მაშინ, როდესაც მშობლების კონტროლის თვითკონტროლი ენაცვლება. აი ასე იყო საინტერესო ცნობები ფსიქოანალიზის შესახებ. ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე კარგად ბრძანდებოდეთ.